მოგესალმებით. საუბრობდე ავტონომიებზე და გვერდი აუარო იტალიას პრაქტიკულად არის გამორიცხული, ამდენად პორტუგალიიდან გადავინაცვლებთ იტალიაში, რომელიც უდაო წარმოადგენს საინტერესო ქვეყანას ბევრი თვალსაზრისით და რა თქმა უნდა მისი ტერიტორიული მოწყობის კუთხით. იტალია ძალიან ბევრი მიზეზის გამო გამოირჩევა ტერიტორიული მოწყობის საკითხის პრობლემატურობით და აღნიშნული პრობლემა გამოწვეულია იტალიის სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის ეთნიკური და ენობრივი თავისებურებებით. იტალიის ტერიტორიაზე დაახლოებით 2.5 მილიონი ადამიანი არის, მოსახლეობის 4.5% ეკუთვნიან მინიმუმ 12 უმცირესობას. ეს ფაქტი კი იტალიას თავის მხრივ ევროკავშირის იმ ქვეყნად აქცევს, სადაც უმცირესობათა უმეტესობა ცხოვრობს. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ იტალიის კონსტიტუცია უმცირესობათა იდენტიფიცირებისათვის მხოლოდ ენას ითვალისწინებს. მიუხედავად იმისა, რომ იტალიური მოსახლეობის დაახლოებით 93%-ის დედა ენაა, არსებობს რამდენიმე სხვა ენა, რომელთა უმეტესობა ასევე იურიდიულად არის აღიარებული სახელმწიფო დონეზე და ეს აღიარება ენიჭება ალბანურ, კატალონიურ, გერმანულ, ბერძნულ, სლოვენურ, ხორვატულ, ფრანგულ, ფრანკო-პროვანსულ, ფრიულურს, ლადინს, ოქსიტანურს და სარდინიულს. მიუხედავად იმისა, რომ ენა იტალიის კონსტიტუციის მეექვსე მუხლით არის განსაზღვრული როგორც ერთადერთი განმასხვავებელი ნიშანი უმცირესობების გამოსავლენად, მათი დაცვის სამართლებრივი ინსტრუმენტები არსებითად განსხვავდება ერთმანეთისაგან. ამ ინსტრუმენტებს ის აქვს საერთო, რომ ისინი როგორც წესი იცავენ ტერიტორიულ პრინციპს, მაგრამ ისინი მნიშვნელოვნად განსხვავდებიან დაცვის დონესთან დაკავშირებით. 1999 და 2001 წლების საკონსტიტუციო რეფორმებმა გამოიწვია რეგიონალიზაცია, რომლის დროსაც რეგიონებს მიეცათ სრული ავტონომიური საკანონმდებლო და საოპერაციო უფლება მოსილებები. ეს ზოგიერთების ინტერპრეტაციით მიჩნეულია როგორც იტალიის გადასვლა კვაზიფედერალურ სახელმწიფო მოდელზე, თუმცა ძალიან ბევრი საკონსტიტუციო და პოლიტიკური აქტორების გათვალისწინებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ იტალია რჩება უნიტარულ სახელმწიფოდ, რომლის რეგიონებიც უფლებრივი სტატუსით არ არიან ერთგვაროვანი. იტალიის კონსტიტუცია გვაძლევს იტალიის ტერიტორიული მოწყობის ძირითად საკითხებს, რომლის თანახმადაც იტალიის რესპუბლიკა შედგება კომუნების, პროვინციების, დიდი ქალაქების, რეგიონების და საკუთრივ იტალიის სახელმწიფოსაგან. იტალიის ტერიტორიულ მოწყობაში ცალსახად განსაკუთრებულ როლს თამაშობენ რეგიონები. მათი ჩამონათვალი მოცემულია იტალიის რესპუბლიკის კონსტიტუციის 131 მუხლში, რომლის თანახმადაც იქმნება შემდეგი რეგიონები. ეს არის პიემონტი, ვალე დაოსტა, ლომბარდია, ტრენტინო ალტო ადიჯე სამხრეთ ტიროლი, ვენეტო, ფრიული ვენეცია ჯულია, ლიგურია, ემილია რომანია, ტოსკანა, უმბრია, მარკე, ლაციო, აბრუცი, მოლიზე, კამპანია, აპულია და ბაზილიკატა. ასევე რეგიონებს წარმოადგენენ კალაბრია, სიცილია, სარდინია და სულ იტალია წარმოადგენილია 20 რეგიონით. თუმცა უნდა ითქვას, რომ აქედან 5 აქვს განსაკუთრებული სტატუსი ვიდრე დანარჩენ რეგიონებს. იტალიის კონსტიტუციის თანახმად თითოეული რეგიონი არის ავტონომიური ერთეული განსაზღვრული უფლებამოსილებით და აოსტას ველის 1945 წლიდან და ფრიული ვენეცია ჯულიას გარდა 2018 წლიდან თითოეული რეგიონი დაყოფილია რამოდენიმე პროვინციად. რაც შეეხება იტალიის რეგიონების სტატუსს, იტალია ასიმეტრიული მოწყობის ქვეყანაა, შესაბამისად მისი კონსტიტუციის ანალიზის საფუძველზე ზემოთ ჩამოთვლილ რეგიონთაგან შეიძლება გამოვყოთ ჩვეულებრივი და სპეციალური სტატუსის მქონე რეგიონები. ყოველ რეგიონს გააჩნია საკუთარი სტატუტი, რომელშიც იტალიის რესპუბლიკის კონსტიტუციის შესაბამისად დგინდება ამ კონკრეტული რეგიონის მართლობის ფორმა და ორგანიზაციისა და საქმიანობის ძირითადი პრინციპები. რეგიონის სტატუტს იღებს რეგიონული საბჭო წევრთა აბსოლუტური უმრავლესობით, მაგრამ არანაკლებ ორი თვის ინტერვალით მიღებული ორი თანმიმდევრული გადაწყვეტილებით. ამგვარი კანონი კი არ საჭიროებს სამთავრობო კომისიის მიერ მის დამტკიცებას. ზემოთ უკვე აღინიშნა, რომ იტალია ასიმეტრიული მოწყობის ქვეყანაა და მისი კონსტიტუციის ანალიზის საფუძველზე შეიძლება გამოვყოთ ჩვეულებრივი
და სპეციალური სტატუსის მქონე რეგიონები. ასეთი სპეციალური სტატუსის მქონე რეგიონებია ფრიული ვენეცია, ჯულია, სარდინია, სიცილია, ტრენტინო, ალტო, ადიჯე, ვალე და ოსტა. აღნიშნულ რეგიონებს იტალიის რესპუბლიკის კონსტიტუციის 116 მუხლის თანახმად კონსტიტუციური კანონით დამტკიცებული შესაბამისი სპეციალური სტატუტების საფუძველზე გააჩნიათ ავტონომიის განსაკუთრებული ფორმები და პირობები და შესაბამისად მათი ავტონომიურობის ხარისხი უფრო მაღალია ვიდრე იტალიის სხვა დანარჩენი რეგიონების. შესაბამისად, შემდეგ ვიდეოებში ჩვენ სწორედ იტალიის აი ამ სპეციალური სტატუტის მქონე ძალიან საინტერესო რეგიონებზე ვისაუბრებთ და დავიწყებთ განსაკუთრებით საინტერესო ავტონომიური რეგიონით, ტრენტინო, ალტო, ადიჯე, სამხრეთ ტიროლის ავტონომიური რეგიონით, ასე რომ გემშვიდობებით, დროებით.